Dilam shvidobis dabrunda Dilis Palitra pirdapir etershi da ratkma unda stumartan ertad daubrundit studiashi shveni stumari ikneba Tamar Chibudanidze politikis mecnierebata doktori Kavkasiis saertashorisa universitetis profesori da zalyan saintereso temaze unda visaubrot aramaterialur kulturul memkvidreobis zeglebze kriteriumebze da ase shemdeg. Dilam shvidobis magloba pirdapir da mive salmebi maporebes. Magloba stumrobistvis imisvis rom Dilidan khart Dilis Palitris stumari pirvel rikshi rom chamotvalot maqorebistvis albat interesul ei când văd că într-un sens rătcoam unde își criteriume bi rizgamot zence. Ba am atuim cum anu mămucutrau bis zecle bi ai rara criteriume bi pasta bas valperida bine pasta bs. Tia. Pirul am să pasta bs zecle tădăci să agentoși specialuri comisia. Romul și matkelul ma pira dat mi arvici. Arvici nu pam pirov ne peps arientiri tădăt albat etnografie bi istoricos bi da se șemdec. Rara criteriume bi pirul ad idea scheturi gvezelis. Şi să aibă promit armat gînda gânat schiadi, deşemem sobarati că aici îndată mășem dek, rătut scheti salubiem, cu ala sătui să cuarăm obiect, ma gădai xada, dar se bidean ormutat, xutmeti zâmisi obile, și ca gasolit zâmis, evnici stoiși, da mai stoiși bădici, da es când băse momzat da didi gădat zâmba, mătui cavi am obile zâmici auli, da ik bici plobeli, dam putnebeli, veba istorias, cu ala preşe să aibă, da mătșuri scheturi gvezeli, şi să aibă, da sorat ik amicind a ideea, rom tu care schvas mi-va nici ați tot cu at product este damză de bis tehnologie, rătomat arșeid zilebat cu at scheturi gvezeli romelis titkmis nu ce mi catrule bit mașin cu vela criteriums pasohbda de David e am temaze mușaoba, roti sat movi colie David hovet cu at rai co roguri ganet schadei coșe savsebi mitres romesaris barati romelis unda și avsot es barati co savse colebe bit colebe bi unda cea de bulico imperiul colebe bi ciarmove buli interviu sakit anna rătcoam unde mitres rom este unde pasohobde sam criteriums rodesat statusis minice bagdeba pirveli este არის ხანდაზმულობა და ეს არის მინიმუმ 70 წელი ხანდაზმულობა იმ მატერიალის თუ არამატერიალურის რაზედაც ქსურს რომ მიენიჭოს ეს სტატუსი მეორე ეს არის უწყვეტობა დამზადების უწყვეტობა ხაზი რომელიც უწყვეტად მოდის თქვათ იმპერი ამ ხანდაზმულობის პერიოდში და დღემდე დღეს უნდა მოიხმარდეს ამ პროდუქტს უნდა ყავდეს მომხმარებელი ანუ არ უნდა იყოს მკვდარი პროდუქტი ანუ ეს არ უნდა იყოს წარსულში დარჩენილი და მესამე ეს არის კულტურული სირცე, სადაც მზადდება ეს პროდუქტი და რომელმაც შემოგვინახა ეს ტრადიცია. Უცვლელად, აი ამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. Ცხეთური ღვეზელის კიდევ ერთხელ განსაცხრავ, ცხეთური ღვეზელს კი არა, ცხეთური ღვეზელის დამზადების ტექნოლოგიას მიენიჭა არამატერიალური კულტურული ძეგლის სტატუსი. ცხეთური ღვეზელის დამზადების ტექნოლოგია, ანუ მისი დამზადება თითქმის ორ საუკუნეს ითვლის, მე ჩავატარე ეს კვლევები პირდაპირ ინტერვიუ სახით, ანახეთ პირდაპირ ხაზი გადმოდის. Არსებობდა მცხეთაში ერთი ქალბატონი, თინა გეგეჭკორი, რომელიც წარმოშობით იყო ლეჩხუმელი, ცხოვრობდა მცხეთაში. მისი ოჯახი რევოლუციამდელ საქართველოში ამზადებდა ჯერ კიდევ იმ პერიოდში მცხეთურ ღვეზელს, მისი ოჯახი ამზადებდა მხოლოდ მცხეთაში, იცოდნენ რომ მხოლოდ ეს ოჯახი ამზადებდა და ეს ღვეზელი გაქონდათ მცხეთის რკინიგზაზე გასაყიდათ და ესეთი ისტორია არსებობს მცხეთაში და ნუ ლეგენდად რომ ხალხი რომ გადმოდიოდა უმატარებლი და პირდაპირ მთელი ნაკადი მიდიოდა მცხეთური ღვეზელისკენ. შემდეგ ეს ქალბატონი ეს 95 წლის ასაკში 45 წლის წინ, როდესაც დაფუძნდა მცხეთის სალობი, 55 წლის არის. მისმა დამფუძნებელმა ბატონმა დიმიტრი ალავიძე, სწორედ ეს ქალბატონი მოიწვია, ცოცხალი იყო ეს ქალბატონი, მისგან მიიღო პირდაპირი ცოდნა. Ცხეთური ღვეზელის და მიიღო ეს რეცეპტი, როგორ მზადდებოდა. Შემდეგ ეს დარეგისტრირდა, მაშინ ოფიციალურად იყო დარეგისტრირება აუცილებელი. Da, მიიღო ლიცენზია, ცხეთური ღვეზელის დამზადების ლიცენზია. Da, ანუ და უცვლელად დღემდე ეს ალობიე გვაწოდის, მან შემოინახა, ანუ კულტურული სივრცე არის ცხეთური ალობიე, რომელიც არის მცხეთის ალობიე, რომელიც არის მითითებული სწორედ აი ამ ბარათში და ამ სტატუსში. Ამ ქალბატონმა თინა გეგეჭკორმა, როგორც ბატონმა დიმიტრი მითხრა, ეს სოდნა, ანუ დამზადების ტექნოლოგია მიიღო მისი დედამთილისგან. Da, ჩვენ რომ ჩავკევით ამ ისტორიას, ჩავედით სადღაც მე-18 საუკუნემდე. Ანუ სადღაც ორ საუკუნეს ითვლის, ეხლა ის იქ ვეღარ გავაგრძელებთ, ცოცხალი პიროვნება არ იყო, ვისთანაც ჩვენ ინტერვიუს ჩავწერით, ანუ ამას იქეთ ვეღარ გავედით. ორ საუკუნეს ითვლის, ნახეთ, სამივე კრიტერიუმს პასუხობდა მცხეთური ღვეზელის დამზადების ტექნოლოგია, პირველი ხანდაზმულობა, თითქმის ორ საუკუნე.
Situlis meure uțmet oba, da soreti uțmet oba iko, da trebuie ojachi dan, enigzi dan, gadmosul cu un scheti salobie și romelit uțmet regim și da trem de havs mas mom hbare belida, aram holot cartoli, aram e țarta și orisoneze, uțhoile bitoristebi, da mesame unda copil cu culturul sivce, romel ma ce mobilaha este tradiția. Da s-a dat zate de bate, este culturul sivce, are soreti scheti salobie. Romelic არის etnoculturul sirce, aram holot cu ebis obiecte, aram ideea de țaris sau cu novani sahlebi, oda, ciucvevrebi, sat, nahel ideea se șemtic. Anu nahet sami ve criterium sedmit evnit pasuhob dam, schetul de vehozelis dam za debis tehnologia, da sruliet samar clienat comisia, robese țar to dar ciucnob, mi-a nici amazes, da hlobit atitue crțel de boda, es procesi, da esi cocem tu italian. Didi Siharuli Radgan, Mitz Arvatkine, este inițiativa, șobis gamit, șobis gamit, vrem să debut eclesia și atunci s-a sulelat, tradiția asta americană este Mitres Rom, od de at decembrie, mi-a arvit să declar, armina, ha, se zice, Rom, ai în ceamă natural și ex, da, sa helevas culturul obiect, mi-e nici statusi, ma șori sunt scheturi, vezi, stam să debis tehnologia, da, mis culturul contest, mi-e nici statusi, da, este cu zalia, argi, da, e citraris. Sakartvelo, romelic cnobilia msoplioshi, misi uzvelesi kulturit, da dres sakartveloshi ganvitarebulia zalian turizmi, kulturuli turizmi, masobrivi turizmi da gastronomiuli turizmi. Da aseti motkhovnaa kartul produktebze da kartul samzareuloze. Ratomats ara, rats upro meti mit uketesi, radgan tundats Kavkasiashi, chvens mezobel sakhmelpoebs sobkhets da Azerbaijans. Aseulobit, asti zegli aukt ara materialuri, tu materialuri kulturuli zegli. Ai asmin da saşvaleba gvaqs. Kaltan Tamer, ai ras nishnavs pro konkretulad rom guitkhrat, rodesats tundats tskhetur moghvezelma miigo ai statusi. Anu ai ras mogvitans es chven, chvens gastronomiul mimartulebas da ase shemdeg. Kidev ert aghiarebas, kidev ert siamaqes titoeul kartvels, rodesats inglishi viqavi Londonshi, gaviari Cucează, e cerem, scheti salubie. Scheturi gvezeli, inglisura de cera ocon. New York și Maheteze, ce bucoane, spirtabil, scheturi salubie și scheturi gvezeli. Spirtabil, este nahet, soplio brandia. Ce mă megobre, mami, trebuie să rom, espanet și sapirtinet și italia și kvelganaris, scheti salubie, scheturi gvezeli, scheturi gvezeli, soplio donis brand, snobilia, ucue, es producte, rogurt, albat, salien, moț, unta, ucuartore, mi se homargav, cel de boda, esara, istoriul lui Isedați istoriul brandii OSA. Esaris RTRTI, IDEV RTI, cartul brandis, cartul samzareulos, RTRTI brandis aghiareba. Da, ici trearis, rațul prometia eseti, gvaus, cartul elems, drobnahet uchoelebi, rodisat mecha vdiodis, hoako ca nașerogor turisti, susta diseve i ceva uchoel turisti, rodisat sa cartul și ceamudis. Recep de informația, sculptorul izeglebi șesahep. Da vedem de informația, misi gastronomii șesahep. Ra aris mati istoriului kerzebi, anu etnograf, etnoculturului kerzebi, da romes conde statusi. Zalem nișnolovani, rodisat bulgareci ce avedit, da mogit anet bulgarului kerzi, nu este dragă, bosneului scangaketebului, da vitres rom, ai am kerz, აქვს ჩვენი არამატერიალური კულტურული ძეგლის სტატუსი. Ნახეთ, ოფიციალური დელეგაცია ვიყავით და როდესაც ჩავედით, მათ დიდი სიამაყით გვითხრეს, რომ აი ეს პირველი ეს გვითხრეს, რომ აი ეს კერძი არის სტატუსის მატარებელი. სიამაყია, ერი სიამაყია და ჩვენ საბედნიეროდ ქართველებს გვაქვს ძალიან ბევრი გვაქვს ასეთი და ძალიან კარგია, რომ დღევანდელმა ხელისუფლებამ და კულტურის სამინისტრომ სისტემატურად დაიწყეს ამაზე მუშაობა და მე მჯერა რომ ძალიან ბევრს კიდევ მიენიჭება და ჩვენი კულტურა, ჩვენი ისტორია კიდევ უფრო მეტად გამდიდრდება, ჩვენ გამდიდრება მხოლოდ სტატუსებით გვინდა თორე ეს პროდუქტები არსებობს. Ყველა კუთხეს, ყველა რეგიონს აქვს თავისი დამახასიათებელი. Ბევრს უკვე მინი ჩვენ კაი რომელს აქვს 60-მდე. Მე რამდენად დამბალი ყველის ეს არის თის დამბალი ყველის დამზადების ტექნოლოგიას მიენიჭა დედა სპური თუ დედა პური კახური თონე, მესხური სამზარეულო იცით, არის კიდევ რამდენიმე ვიკი
ხერხი, არა მატერიალური, თუმცა ყველაზე ცოტა არის სწორედ დამზადების ტექნოლოგიები საქართველოში და ეხლა წარმოიდგინეთ სომხეთმა მაწვნის დამზადების ტექნოლოგიას მიანიჭა, ჩურჩხელა მათ აღიარეს, კაკლის მურაბა, რომელიც ისტორიულად საქართველოს იყო, თუმცა მზადდებოდა სომხეთშიდაც, საქართველოში მას არავინ არ მოკიდა ხელი, არავინ არ გააკეთა მასზე კვლევები, არავინ არ წარადგინა და იმ ქვეყანაშიდაც მზადდებოდა და მათ წარადგინეს. ეს უკვე მათი საავტორო უფლება. Ისე როგორც მაწონზედაც, ჩვენ იმ ხალხზე კი არ უნდა დაგწყდეს გული. Საკუთარ თავზე უნდა გაუბრაზდეთ, როცა შენი ისტორიაც არის და შესაძლებელია ფესვები აქედან მოდის, რატომ არ გააკეთე? Და რატომ ბრაზობ შემდეგ მეზობელ სახელმწიფოზე? Ისინი კარგად იქცევიან, სწორად იქცევიან, ჩვენ ვიქცევით არასწორად. Ეს ჩემი და ალბათ კითხვა გექნებოდათ იმასთან დაკავშირებით, ვინ ქირქილებდა ამაზე, სიმართლე გითხრათ. Намდვილად არ ველოდი. Სხვადასხვა იყო ინტერნეტ სივრცეში. Იცით რა იყო? Აზრთა სხვადასხვა. აი ეგ არის. Აზრთაც ვრცელდება ხოლმე ალბათ. Არის სწორად და თქვენ ახსენეთ ეს არამხოლოდ ცხეთურ ღბეზელს ენიჭება, არამედ მის ტრადიციას და ამზადების ტექნოლოგიას. Სწორედ ასე გადმოსცა, როდესაც პირველი ინფორმაცია დაიდო სააგენტოს მიერ, ზუსტად ესე ეწერა ცხეთური ღბეზელის დამზადების ტექნოლოგიას და მის კულტურულ კონტექსტს. Ანუ ეს უნდა წაეკითხა მკითხოს და შემდეგ დაიწყო მასზე მსჯელობა, ან ქირქილი, ან სიცილი. Და იცით რა მინდათ გითხრათ? Მე ვიყავი ერთ-ერთი იმ ჯგუფის წევრი, რომელიც მუშაობდა გოგებაშვილის დედაენაზე კულტურული, არამატერიალური კულტურული ძეგლის სტატუსის მინიჭების თაობაზე, როგორც სწავლების მეთოდზე, უნიკალური სწავლების მეთოდზე. Და დაახლოებით 6 წელი თუ არ ვჩდები, სულ ცოტა, გოგებაშვილის საზოგადოება, მამა კონსტანტინე გიორგაძე, ბატონმა გოგი გოგოლაშვილმა, ავთანდილ არაბულმა, ერეკლე სახლიანმა, ანუ ამ ჯგუფმა ძალიან დიდხანს იმუშავეს და მეც მათთან ერთად ვიყავი. Და როდესაც ამ პროცესში, როდესაც ამაზე იყო მუშაობა, ზუსტად ის სახეები, რომლებიც აი ცხელურ ღვეზელზე და აი ამ კულტურულ ობიექტებზე, რომლებიც მათ მიიღეს სტატუსი, ქირქილებდნენ, იცინოდნენ, ხარხარებდნენ, ზუსტად ეს სახეები, მე სახელი და გვარებითაც კი იცინოდნენ, ქირქილებდნენ გოგებაშვილის დედაენაზე. ეხლა წარმოიდგინეთ, სადაც გოგებაშვილის დედაენაზე ქირქილებ, ეხლა ცხეთურ ღვეზელზე რა თქმა უნდა იქირქილებდნენ, ხო? აი ეს უბედურება გვჭირს საქართველოს და განამარტო ქირქილებდნენ დედაენაზე, გვებრძოდნენ, სერიოზულად გვებრძოდნენ, რომ დედაენას არ მინიჭებოდა ეს სტატუსი. Და ბატონ გურამოდიშარიას უღრმესი მადლობა, როდესაც ის იყო კულტურის მინისტრი, პირველი რაც გააკეთა, სწორედ დედაენას მიანიჭა არამატერიალური კულტურული ძეგლის სტატუსი და შემოუნახა შთამომავლობას, როგორც ხელუხლებელი ძეგლი, როგორც სწავლების უნიკალური მეთოდი, რომელმაც სოფლიოს საალბანე კონკურსზე, წიგნების კონკურსზე გრან-პრი აიღო გოგებაშვილის დედაენამ და საქართველოში მას სტატუსი არ ჰქონდა. Და კიდე უფრო უბედურება, გვებრძოდნენ, რომ სტატუსი არ მიიღო დედაენას. Და სწორედ ამ ბატონი ზაზა გაბუნიას, რომელმაც პარლამენტში კანონით მიიღო და განამტკიცა უკვე ეს, დედაენა დაუბრუნდა სკოლებს. გოგებაშვილის დედაენა გამოძევებული იყო სკოლებიდან და გოგებაშვილის დედაენა დაუბრუნდა სკოლებს. აი ეს ამ შედეგს იღებს სტატუსის მინიჭება, როგორც კი დედაენა მიიღო სტატუსი, ის უკვე ხელუხლებელი გახდა როგორც კულტურული ძეგლი, როგორც სწავლების მეთოდი და იძულებული გახდნენ, რომ ის სკოლებში დაბრუნებულიყო. ეხლა გვეზელთან ამის პრობლემაც არის, რომ რეალურად არის ის საზოგადოებამ აი ამ ყოველფრის მნიშვნელობა, რასაც დღეს ახლა თქვენ ისაუბრეთ და ცოტა კიდევ ცნობიერების ამაღლება ალბათ ამ მიმართულებით საჭირო, თუნდაც აი ეს ირონიული დამოკიდებულება აღარ გამოიწვიოს მომავალში. იცით რა არის? ცოტა აი პოლიტიკური ქვეტექსტი ქონდა ამ ირონიას. ქირქილებდნენ ხელისუფლების ოპოზიციის წარმომადგენლები, ეს პოლიტიკაში გადაზარდეს ეს ყველაფერი, როგორ მათი არ არის ესა, ისინიც ხო ქართველები არიან, ეს ხო მათი წარსულიც არის, მათი ისტორია, მათი ტრადიციები, ეს ხო უნდა უხაროდეს თითოეულ ქართველს, რაც უფრო მეტი იქნება ესეთი, ეს ხო ჩვენი სიმდიდრეა, ქართველების სიმდიდრეა, როგორ ეხლა მე დამირეს ამერიკიდან და მითხრეს, რომ უნდა ნახოთ მაჰეტენზე რა ხდება. იქ მაგეთეზე, სადაც ცხეთის ალუბია და ცხეთური ღვეზელი აწერია. Ну ეს ქართველები როგორ ტრაბახობენ და როგორ ეპატიჟებიან ამ ამერიკელ მეგობრებს, რომ აი ამან უკვე სტატუსი მიანიჭა, ანუ იქ აურ ქართველებს უხარიათ და აქ ირკილებენ. Ანუ ეს არ შეიძლება. ეს უნდა დამთავრდეს საქართველოში და ეს უბედურება რაც ყირში და შუღლი მტრობა ყველაფერზე შეიძლება ედაო პოლიტიკურ ოპონენტს, მაგრამ ამაზე არ შეიძლება. Და კიდევ ერთი, ერთ-ერთ დაუწერე კიდეც კომენტარად ერთ-ერთი თუ არ ვწდები, ილიაუნის პროფესორი იყო, ცხეთური პერაშკი. აი ესე მოიხსენიებდნენ, ესე დაცემით მოიხსენიებდნენ. Მე მივწერე, რომ პერაშკი რუსული სიტყვაა და თქვენ შესაძლოა ძალიან გიყვართ რუსეთი და ამიტომ იყენებთ ამ სიტყვას.
უწოდეთ მას ქართული სახელი, მას ქვია მცხეთური ღვეზელი და აღარ იქნება საკილიკო. Კიდევ ერთხელ მცხეთური ღვეზელის დამზადების ტექნოლოგიას, უძველეს ტექნოლოგიას, რომელიც თითქმის ორ საუკუნეს ითვლის, მიენიჭა არამატერიალური კულტურული ძეგლის სტატუსი და მისი დამზადების სივრცეს მცხეთის ალობიეს. Მე კიდევ ერთხელ მინდა მივულოცო მცხეთელებს, მივულოცო მცხეთის ალობიეს, ხელმძღვანელობას, რომლებმაც შემოგვინახეს ეს უძველესი ტრადიცია და მინდა მადლობა გადავუხადო კულტურის სამინისტროს და ძეგლთა დაცვის სააგენტოს, რომლებიც ძალიან კარგ საქმეს აკეთებენ და მე ვფიქრობ განაგრძობენ კიდევ. Და ერთი მინდა აი ამ ბატონებთან დაკავშირებით რიტუალს, რომელსაც მიენიჭა ასევე და ეს არის არაჩვეულებრივი, ესეც ნამდვილად ქართულია. Იმ ხალხს ვკითხე, რომლებიც ქირქილებდნენ, პირადად უშუალოდ ვესაუბრე და ვეკითხები, ოლიმპიადაზე თუ ყოფილხართ, მსოფლიო ოლიმპიადაზე? ერთმანეთხრა კი ვიყავი, ორჯერ ვიყავი ბოლო პერიოდში. ოლიმპიადის დაწყების და დამთავრების დროს, ანუ მთელი ოლიმპიადის პროცესში, რას ანთებენ ოლიმპიადაზე? ცეცხლს. საიდან მოდის ოლიმპოს ცეცხლის ანთების ტრადიცია? ხომ არა მითოლოგიიდან და გაჩერდა? ანუ რა ვქნათ, დავცინოთ, ვიქირქილოთ იმაზეც, ან არ გავაკეთოთ? Anu nachet ar შეიძლება უცოდინრობა იწვევს საერთოდ ქირქილს. Ai, როცა არ იცი, შეიძლება გაჩუმე. Ან ისწავლო, ან წაიკითხო, ან კითხო მას, ვინც ეს იცის, ეს თემა. Ar შეიძლება ყველაფერზე ქირქი, ხომ? Ამიტომ იმ ექვსივე კულტურულ ობიექტს, რომელსაც მიენიჭა ეს სტატუსი, აბსოლუტურად დამსახურებულად მიენიჭა. Მე მესმის იმ ხალხის, მაგალითად რაჭველები მირეკავდნენ. Mă pierdă dragiule, mi-a zis, ali, vada, tot atât gabras din ce mse, rado mi-a zrunem, cheta zeda, rado rađa zi ar zrunem, anu ese ar zrunem, lobiani, dar rađuli loris. Am zis de bist tehnologia, gătui ți martles rume, mușa o pamsa, că trebuie să. Este ce mi te mai sau grisbolus, tu ari sa hua, razet mușa o, tromie. Ei, mușa o, be, da, iti ta. Este ce mi se pru ara aris, me politologi gahlavart, ara var etnografie, ara var istoricos, imagram. Im din ad siambovneps am procese, da, ertert ma mitra, it cu jurnalist emirek, avda, eris palitra și gazeci interviu ce aici, era da mitra rom. Calbetonul tamer, ce în ramdin mi meținer, da, uric, et da mitres rom. Am și eu. Arăvi dară persari, știi, sau arăvi să amestec, am tot fost pe arăc, agar că de pe nuda. Ar șeizi le bază, rașteți arăc dian. Sore din masunda mokindo, heli, tu că ești șenierul nu li sa cmiarista, tu că ești șescuec anas am ditrepsta, șeni cuec anas imic, kide o prozlier schades. Ase rogorc me, ase veshua mecnierebi, da me vici rogalion, bev sa că ești xia, dați pe boli mușauba, da mat visat guli dați, da vinț gabraz, dar am tot cuatru scheturi hvezeli. Ara ჩვენი კულტურის პროდუქტი. Მე მათ ვურჩევდი, ბრაზობენ ჩემზე ან სხვაზე, ვინც ავტორები არიან სხვა კულტურული ობიექტების წარდგენის, მოკიდეთ ხელი, გააკეთეთ ემპირიული კვლევები, შეავსეთ, იმუშავეთ, თავი შეიწუხეთ, წარადგინეთ და შესაძლებელია მათაც. Ძალიან დიდი მადლობა ქობატონო თამარ ინტერესის საუბრისთვის. ჩვენს მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენი სტუმარი გახლავთ თამარ ჩიბურდანიძე, პოლიტიკის მეცნიერებათა დოქტორი, კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტის პროფესორი.